თბილისის საკრებულო რიგარეშე სხდომის მოლოდინშია, რომლის დანიშნოთ საკრებულოს უმცირესობა მოითხოვა. Ნაციონალები 2014 წლის ბიუჯეტის განხილვას ითხოვენ. Ამ დრომდე თბილის ბიუჯეტი არ აქვს და შესაძლოა საქმე ფედერალურ მმართველობამდე მივიდეს. Საკრებულოს სხდომა დღეს 2 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა, რომელსაც ნაციონალებმა ბოიკოტი გამოუცხადეს. Რა ხდება ამ წუთებში თბილისის საკრებულოში? Მირიან გორგოძე გვერდება პირდაპირ ეთერში. Მირიან, რა სიახლეებია ამ დროისთვის? Შეიძლება ითქვას, რომ სულ რამდენიმე წუთში დაიწყება თბილისის საკრებულოში რიგარეშე სხდომა და ამ სხდომაზე განიხილავენ 2014 წლის თბილისის ბიუჯეტის პროექტს და ამ სხდომის გამართვის მიზეზი არის მოთხოვნა საკრებულოს უმცირესობაში შემავალი ფრაქციების წარმომადგენლების. ამის შესახებ სპეციალური განცხადება ჟურნალისტებთან გააკეთა საკრებულოს თავმჯდომარემ ირაკლი შიხიაშვილმა. მისი თქმით, რომ არ მოხდეს მათი დადანაშაულება, რომ ხდება ხელოვნურად გაჭიანურება დროის ბიუჯეტის განხილვასთან დაკავშირებით, ამიტომ ის მზად არის დაუყოვნებლივ მოიწვიოს რიგარეშე სხდომა და მოისმინოს საკრებულოს უმცირესობის მხრიდან დასაბუთებული არგუმენტები. ასგასმით მინდა გითხრათ, კატეგორიული ვიქნები, რომ დასაბუთებულად წარმომიდგინონ, აი აქ რომ არის წარმოჩინებული ბრტყელი ოღონდ გაუგებარი მოტივებით ახსნილი თითქოს და რაღაცა კატასტროფა ხდება ერთი მეთორმეტედით, როდესაც ცხოვრობს ქალაქი ბიუჯეტის მიუღებელობამდე, დამისაბუთონ სად რა პრობლემები გაჩნდა ან შესაძლებელია გაჩნდეს. წინააღმდეგ შემთხვევაში თბილისელებისთვის მიმინდვია მათი სერიოზულობა და მათი პასუხისმგებლობის საკითხი.